İlyas Üniversitesi rektör Samupo Biyaşı'dan Şaul Bendiyor Dimitriyan'a da Sabanko Sartme Sastavlis paralelurat Prokradit Banti Sahya da Sartartolu Sapatriarkos Ahalazırdurli Centris Hamzuanelobs. Sertsualur Umsirasa Bata Uplaba Damsolobis Rantsha da Dimitriyan'a da Zimhridan Sosyalur Kselşi Dördetebulma Homopo Biyuri Khaziyati Statusebma Permanentuli Sahya Meyho Misi Sartetri Şesadzlo İlyaunis Etiki Sabçoprani Hilos. LGBT აქციების ორგანიზატორებს უნდა გაუნგრიოთ ცხვირპირი, თვითონ ეგენი არიან მართლა ჰომოფობები. Ეს და რამდენიმე ანალოგიური გამონათქვამი Facebook-ზე ილიას უნივერსიტეტის ლექტორმა, პროკრედიტ ბანკის სახელმწიფო და საპატრიარქოს ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელმა გიორგი მიქანაძემ გაავრცელა. ადეკვატური და სწორი რეაგირება ჩემი აზრით უნდა იყოს ის, რომ გაათავისუფლონ ლექტორობიდან. ლიბერალის ბლოგერი გიორგი კიკონიშვილი ერთ-ერთი მათგანია, ვინც მიქანაძეს Facebook-ზე აქტიურად დაუპირისპირდა. Üniversitede, რომელსაც აქვს ლიბერალურ განათლებაზე პრეტენზია და ლიბერალური განათლების ფლაგმანობაზე პრეტენზია, აი ეს უნივერსიტეტი ხელფას არ უნდა უხდიდეს ჰომოფობს და კაცს მოძულეს. თავად მიქანაძე საკუთარ განცხადებებს ჰომოფობიური შინაარსის მქონედ არ მიიჩნევს. Kari ხსენებული რომ დავშოთ ცხვირპირის დანგ ეს რა თქმა უნდა პირდაპირ მნიშვნელობით არ იგულისხმება და მე ხა ღია ეთერში მაგალითად იწერება და პირდაპირ ვამბობ რომ მე ამის წინააღმდეგი ვარ ძალადობის და დავშოთ ცხვირპირის ნგრევის. Rektori Gigi Tevzadze, რომელიც Netgazet'tan interviuşi üniversitetis xrida reagirebi şesadzleblobaze saubrobda, çoğuntan saubarşi am şesadzleblobaz arada sturebs. Facebook-ი რომ საჯარო სივრცეა იურისტი თამარ გურჩიანის აზრით ეჩვს არიწოს. Ის მიიჩნევს, რომ ეთიკის საბჭომ ლექტორის საკითხი აუცილებლად უნდა განიხილოს. Თუ ილიას უნივერსიტეტს სჭირდება პროფესორი, რომელიც არ არის შემწყნარებელი განსხვავებული ადამიანების მიმართ და რომელიც ცხვირპირის დაანგრევით ემუქრება განსხვავებულ ადამიანებს, მაშინ ბუნებრივია უნივერსიტეტს შეუძლია, რომ არანაირი დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა არ გამოიყენოს ამ ადამიანის მიმართ. გამონათქვამები, რომლებიც შეიცავს მოწოდებებს, მუქარას, ანუ ცხვირპირი უნდა დავმტრიოთ და მსგავსი რაღაცები. Ну, რომელ აღარაფერი თქვაც ძალიან მარტივად რომ ეს არის სიძრულის ენა, რომ ეს არის ჩვეულებრივ სტანდარტული ჰომოფობის გამოვლინება, აქ არის მუქარა და მოწოდება. Იდენტობის წარმომადგენლის თქმით, რამდენიმე ანალოგიურ შემთხვევაში სხვა უმახლეს მასასწავლებლებმა მათი მიმართვა რეაგირების გარეშე დატოვეს.